კარტს კარგად ავჩეხავ რა, აი მინდა რომ დაინახოთ. კარგად ვჩეხავ კარტს, ხო? კაი, ეხლა შენ დამესიზმრე გუშინ. კი, ხო? ესე ჩამოვშალე კარტი. და სტოპ მითხარე ზუსტად ტუზ ჯვარზე. მითხარე აბა სტოპ. სტოპ. ახდება სიზმარი? კი. ნახე. ხო არ გინდა შეცვლა? არა. აჩვენე ყველას. ჯვარი სერიოზულია, კარგია. კაი, მოდი ეხლა დაახლოებით ხო ვიცი სადაც არის ეგ კარტი რა. ეხლა კარგად ავჩეხავ, კარგი? ესე კარგად ავჩეხავ. ეხლა ხო აღარ ვიცი. არა ხო? ჩემი აზრით იცი მაინც, მაგრამ არა, მე არ ვიცი. არ იცი, არა. შენ იცი ზუსტად. რიცხვი მითხარი. რომ გადავთვალო. დავაი. 7. 7. 1 2 3 4 5 6, მეშვიდე კარტი ნახე. ზედა. საღოლ. ტუზი ჯვარი. ო ნახე 8 რო გეთქვა. რა თქმა უნდა სხვა კარტია რა, 10 ან ჯვარი. ან ერთით ნაკლები რო გეთქვა, 7 ან აგური. სერიოზულია. კაი, მოვაწოდე ტუზი ჯვარი. ეხლა ნახე რას ვიზამ. ზემოდან ხო ვდებ ტუზ ჯვარს? კი. ესე გადავჭრი. შუაში ხო მიდის? მაგრამ ესე რო ვაკეთებ ზემოთ ამოდის რა ეს ტუზი ჯვარი. <laughs> კარგია. სერიოზულია. მოდი აი უფრო ნელა გავაკეთებ. ესე. ქვემოდან ამოვდე. ხო შუაშია? ხო. არა, ზემოთ არის. <laughs> კაი, ამ დროს მეუბნებიან რომ ხელი სისწრაფე გაქვო და ძალიან სწრაფად მშვებიო, უბრალოდ უკვე სხვა კარტს აცურებ შუაშიო რა. ხო, ეხლა გაჩერებული ეხლა ხო ნამდვილად შუაშია. კი, მანდ არის. მოდი ჩაწიე აბა შენით. 100%. ჩაწიე. და უეჭველი შუაშია ხო? აი. კი. უეჭველი შუაშია. მერე? მაგრამ არა, უკვე ზემოთ არის. ზემოთ ამოვიდა. აა, ცოტა გამაზე. აა, ვალე, მაგრამ ესე არა, უშ, მე კარგია, კარგია, არა, ზოგჯერ ხო არ გამოდის რა ფოკუსები, ამიტომ მე ნახე რა ერთს გადმოწევ და და აქ ჩნდება ის ტუზი ჯვარი. ოპა, კარგია, სერიოზულია, ბრავო, ბრავო. ოჩო. მადლობა. მადლობა. კამათელი ხო ჩვეულებრივია რა, ზოგი მიწერ ციფრული გაქვს, ხო არა ციფრული? ჩვეულებრივი? არა, ჩვეულებრივი. კაი. აურე კარგად. და ზემოთ რა ამოვიდა, დააკვირდი, ანუ ნახე უბრალოდ მარტო შენ რო იცოდე, კაი? კაი. ნახე ზემოთ რაც ამოვიდა და გასწორებული გაქვს, ხო? კი. ეხლა აურიე? არა, მოიცა. ამირევია. კაი, დავაყენე. კაი, თუ გინდა კიდე აურიე, უბრალოდ ნახე რომ თან კიდე სხვა რა ამოვიდა ეხლა? იგივე ესე რა ამოვიდა? ექვსიანი. ა კიდე აურიე, აბა. ანუ მარტო შემთხვევითი ამოდის, ხო ნახე? კი. კაი, კაი, ეხლა კიდევ აურია, ოღონდ გააჩერე. გააჩერე და მოდი, მარტო შენ ნახე, ხო? კაი. და მერე ხელს რო აწევ, ყველამ უნდა დაინახოს რა ამოვიდა, ხო? შეგიძლია ექვსამდე დაითვალო? კი, 1 2 3 4 5 6. ხუთი ამოვიდა? კი, ეგ არის. კი, ხუთი ამოვიდა. კაი, აბა კიდე გააკეთე რა. ოღონდ ეხლა არ ნახო. კაი. არ ნახო და ვეცდები ხელის ქვეშ რა ხდება დავინახო, კარგი? ბევრი ჩანს რა. ბევრი ჩანს, მგონი ექვსია. ექვსიანი არის? კი, ექვსიანი. ექვსიანია. შემოდი, გაკრასნები. საინტერესო კამერას, კამერას, ხო. აი. ამაზე უკვე აი, მოდი ავჩეხავ ჯერ. მოდი აბა. რა ჩვენ ყველა არის განსხვავებული, ხო? ყველა კარტი. კი ბატონო. აი დაინახოს კამერამაც. კაი, ეხლა რამდენი კარტიც გინდა თუ გინდა ცოტა ნახევარი, აიღე და გულთან ახლოს მიიტანე. აი მიიტანე გულთან ახლოს და ჩაიჭყიდე, ნახე რა კარტია. ჩავიჭყიდე. დაიმახსოვრე, ხო? კი. ეხლა მგონია რომ ზუსტად 16 არა. ორი წამი? არა, აქ უფრო მძიმეა. მგონია რომ ზუსტად 13 კარტი გიჭირავს ხელში. ორი წამი ჯერ არ ნახო, კარგად მიიდე. ნახატია კარტი? კი. შავი? კი. ჯვარი. კი. დამაჯვარია? დამაჯვარია, აჩვენე აბა კამერა. და 13 კარტი გადაითვალე. 1 2 3 4 5 6 7 8 ყველა არის განსხვავებული. 10 11 12 13 კარტი არის ზუსტად. ვა ვა ვა, ყოჩო ყოჩო ყოჩო. მადლობა. ეხლა ნებისმიერი ამოირჩე. ნებისმიერს თითი წადე. აჰა. აი, შეცვლა ხო არ გინდა? არა, არა, იყოს კაი, აჩვენე კამერას, დაიმახსოვრე შენს. დაიმახსოვრე, ხო? კი, კი. კაი, სტოპ მითხარი? სტოპ. აი აქ დადე. კაი, მოდი აჩეხე კარგად. კარგად. თუ გინდა მე ავჩეხე, ან აჩეხე. მოდი ავჩეხოთ. წეღან ხო ვიცოდი სადაც დადე დაახლოებით. ეხლა ხო აზრზე არ ვარ სადაც სად არის. ეს პოკერის თამაშისას ვისწავლე. ისე რა. კაი იყო, არა უშავს. და ეხლა უნდა ვიპოვო ე კარტი. კი ბატონო. ოღონდ ძალიან რთული იქნება და ოთხი შანსი რომ მქონდეს, კარგი? კი ბატონო, კაი. ეს ერთი. მეორე ალბათ. კაი, მგონი ვიპოვე რა. კაი, შეგიძლია დამეხმარო ეს ხელი რო გამოწიო და ნახე. კარტებს დავდებ რა უბრალოდ, ეს მაგი დასავით. კაი, ეს იყო? არა. არა. კაი, აქ დავდებ. ეგრე იდო ზუსტად. შემდეგი ჩაიწოს, არ მგონია რომ შემდეგია რა. ეს იყო? არა, უეჭველი. კაი, ორი წამი, ეს იდება. შემდეგი ჩაიწება. ეს იყო? არა. არა. ესე. და ეს მეოთხე. არა. ორი წამი. შეგიძლია მეორე ხელში ეს დაიჭირო? ანუ ამ ოთხიდან არც ერთი არ იყო, ხო? არა, რაც ანუ ეს ნამდვილად არ არის? არა. კაი, ისევ გამოწიე ხელი. ეს ნამდვილად არ არის? არ არის. არ არის, არც ერთი აქედან არაა, ხო? არ არის. კაი, ორი წამი. ორჯერ გადავამოწმეთ, არც ერთი არ იყო, ხო? მე მგონია რომ მაინც აქ არის. აბა მე. ხელი ასე გამოწიე. ცოტა დაწიე ესე. და ეს შევაცურებ. რა იყო კარტი? რვიან ყვავი? რვიან ყვავი? ნახე აბა. რვიანი ყვავი. რვიან ყვავი. ყოჩა, ყოჩა. კაი იყო. მადლობა დიდი. პირიქით მადლობა.